33 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი გრძელდება. ყოველწლიური ფესტივალი წელსაც აერთიანებს სხვადასხვა ჟანრის მოყვარულ მსმენელს და 10 კონცერტით არის წარმოდგენილი. ფესტივალში ქართველი მუსიკოსების გარდა მონაწილეობას იღებენ მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსები, რომლებიც თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად შეხვდებიან ქართულ მსმენელს. წლების განმავლობაში ფესტივალის კლასიკური ნაწილი ყოველთვის გამოირჩევა სხვადასხვა ჟანრის და სტილის მუსიკალური შედევრების სიმრავლით. 11 ოქტომბერს კი გველოდება სულხან ცინცაძის 100 წლის თავისადმი მიძღვნილი კონცერტი, რომელშიც თბილისის სიმფონიური ორკესტრი მონაწილეობს. სახელმწიფო საგუნდო კაპელასთან ერთად პროგრამაშია სუიტა ბალეტიდან რივარესი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პროგრამა ესე გაგვეკეთებინა, რომ პირველი განყოფილება არის მისი სიმფონიური მუსიკა, თუმცა ეს თეატრალური მუსიკაა, მას ძალიან კარგი ბალეტი აქვს დაწერილი რივარესი. მე მივეცი ჩემ თავს უფლება და გავაკეთე 45 წუთიანი სიმფონიური სუიტა. მეორე განყოფილებაში ასევე შესრულდება სუიტა მისი კინოფილმებიდან. 30 წლიანი პაუზის შემდეგ სცენას უბრუნდება უდიდესი იტალიელი კომპოზიტორის ჯაკომო პუჩინის ოპერა მადამ ბატერფლაი. მილანის ლა სკალას თეატრის პროდუქციის დამდგმელი რეჟისორია კიეტა ასარი, სცენოგრაფი იჩირო ტაკატა, დამდგმელი დირიჟორი ზაზა აზმაიფარაშვილი. მადამ ბატერფლაის ლიბრეტოს საფუძვლად უდევს ამერიკელი დრამატურგის დევიდ ბელასკოს ერთაქტიანი პიესა ჯონ ლუთერ ლონგის მოთხრობის მიხედვით. ოპერაზე მუშაობის დროს პუჩინი დაინტერესებული იყო იაპონური, კერძოდ მუსიკალური კულტურით. პირველად ქართველი მომღერალი, რომელიც მადამ ბატერფლაის საუკეთესო შემსრულებლად იყო აღიარებული, ლამარა ჭყონია გახლდათ. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში მადამ ბატერფლაის საპრემიერო დღეებია 10, 11, 12, 16 და 17 ოქტომბერი. ლიანა ისაკაძის სახელობის საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადების დასკვნითი კონცერტი 11 ოქტომბერს გაიმართება. კონცერტზე საქართველოს პირველად ეწვევა იტალიის ერთ-ერთი წამყვანი საბალეტო დასი ბალეტო დი რომა. ასტორი ტანგო საუკუნე, ასე ჰქვია ქორეოგრაფიულ წარმოდგენას, რომელიც ლეგენდარულ ასტორ პიაცოლას და მის გენიალურ მუსიკას ეძღვნება. საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადები მსოფლიოში სახელგანთქმულმა ვიოლინემ და დირიჟორმა ლიანა ისაკაძემ 1992 წელს დააარსა და ჩვენი ქვეყნის ყველაზე ხანგრძლივი ისტორიის მქონე ტრადიციული ფესტივალია.